მოდი ჩვენთან, მარტივად გასწავლი ქართულს. გამარჯობა ჩემო ძვირფასო. დღეს გიწვევ ც ასოს გასაცნობად. ც ასოს დასაწერად დაგჭირდება ოთხი უჯრა. პირველ სამ უჯრაში უნდა შემოხაზო რკალი. შუა უჯრის პირველი წერტილიდან მესამე უჯრის მეხუთე წერტილამდე. ც ასოს დასასრულებლად მარჯვენა შუა უჯრაში შემოხაზე პატარა ა ასო მეხუთე წერტილიდან მეშვიდე წერტილის ჩათვლით. ნახე რა ლამაზია ჩვენი ც ასო. გაინტერესებს მსგავსი ვიდეოები? მაშინ დააჭირე ღილაკს ხელი ახლავე და გამოიწერე ჩემი YouTube არხი.